როგორ ჩანს, თინას ახალგაზრდობაში უცეკვია ლეკური. მაშინ ახალგათხოვილი ქალი იყო საკმაოდ ლამაზი 40 წლის წინ და თავისი ცეკვით ყველას ყურადღება დაიმსახურა ცეკვითაც და სილამაზითაც. ის საკმაოდ კარგად დაასაჩუქრეს მაშინ ბატონებმა და აი ეს ახსოვს ახლა მოხუც თინას და გადაწყვეტს რომ წავიდეს ბატონთან ამ წოვლებაზე და ერთხელ კიდევ იცეკოს. იქნება ამით თავის შვილებს ლუკმა მოუტანოს. და შემზარავია, იცით, ეს ძალიან ტრაგიკული სურათია. მოხუცი, ავადმყოფი, ნახევრად მშიერი, ნახევრად გაგიჟებული დედაბრის ცეკვა ამ პუბლიკის წინაშე, ხელგაშლილი, თავაღებული, ტუჩებმოკუმული, სერიოზულად ციბრუტივი ტრიალებ და ძველებურად ბუქნივით უვლი და ძველებური ბუქნით უვლი და დავლურს და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ მოხუცი და ავადმყოფი ქალი საზოგადოების გასართობად რომ ცეკვავს. და როგორია ახლა ამ საზოგადოების დამოკიდებულება მოცეკვავი ქალის მიმართ? ისინი მეტი სიცილისაგან დაოსებულები, თვალებიდან ცრემლებს იწმენდნენ. კაცები ტაშის კვრით და ვაშას ძახილით ამხნევებდნენ თინას. Ну, ტრაგიკული სურათია რა. ცეკვა ფაქტიურად მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ საზოგადოებას გული მოულბო. თორე შენი ცეკვით რო ვერავის ვეღარ ასიამოვნებ და ვეღარავის ვეღარ მოხიბლავ, ეს ფაქტია. და აი მოხუც ქალს უცბად ამ ცეკვის დროს ეთყობა ეს მისთვის დიდი ფსიქოლოგიური დატვირთვაც იყო და ფსიქოლოგიურზე მეტად უფრო მეტი ფიზიკური დატვირთვა იყო ამ დატვირთვას ვერ გაუძლო ქალის გულმა და ცეკვის პროცესში ყდება. და ის საზოგადოება, რომელიც წუთის წინ ხარხარებდა და სიცილის ცრემლებს იწმენდა, ახლა გაოგნებული დგას და ირგვლივ ხმაკრინტი არის მის. არც ერთი მოძრაობა, არც ერთი ხმა არ არღვევდა იმ საშინელ სურათს, რომელსაც სიკვდილი და მხოლოდ სიკვდილი წარმოადგენს და ცოცხლებს გაახსენებს სოფლის ამაოებას. მაგრამ თინამ, უბედურმა თინამ, ამ თავისი სიკვდილი ერთი კარგი საქმე მაინც გააკეთა, რომ საზოგადოების ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა ის ორი პატარა ბავშვი, რომლებიც ბებიას ელოდებიან ლუკმას მოგვიტანსო, ისინი ტირიან ახლა და მათი ტირი გულს ულბობს ამ საზოგადოებას და ყველა გაიკრავს ჯიბეზე ხელს და ბავშვებს შეუგროვებენ შესაწირს. Ну, აი საშინელება რა, საშინელი ტრაგიკული სურათია აღწერილი ეკატერინე გაბაშვილის თინას ლეკურში და მე პირადად არ მესმის ახლა რა კრიტერიუმით შეარჩიეს ეს თავის დროზე ქრისტომათეის შემდგენლობა სასკოლო სახელმძღვანელოსათვის. იმდენად რთულია. სასკოლო სახელმძღვანელოებში ერთი პერიოდი გახლდათ შეტანილი მისი ცნობილი ნაწარმოები, იმ დროისათვის ცნობილი ნაწარმოები, ვინია გადაიჩეხა. Ну, აქაც ისევ საშინელი გაჭირება, ისევ საშინელი უსამართლობა, ვინია ხარის სახელი, იმ ხარისა, რომელიც ამ გლეხის ოჯახს ინახავს, ვინიას იღუპება და ოჯახისათვის ვინია მარჩენალის დაკარგვა, გაცილებით უფრო მძიმეა ალბათ, ვიდრე ადამიანის სიკვდილი და აი ამ ოჯახის ტრაგედია არის აღწერილი. პირადად მე, როდესაც პირველად ეს ნაწარმოები წავიკითხე და სკოლაში წავიკითხე, არ მახსოვს მაშინ ალბათ მე 4 კლასში ვიყავი, ჩემზე ამ ნაწარმოებმა საშინელი შთაბეჭდილება მოახდინა. რა თქმა უნდა, მოწონებით არ მომწონებია, მაგრამ წლების შემდეგ, როდესაც გავიაზრე, რომ ეს ტრაგედია ყველაფერი ხარის დაკარგვით იყო გამოწვეული, დიდხანს ვერ მივხვდი, იცით, ბავშვის გონებისათვის ძალიან ძნელია ამისი გააზრება, როდესაც აი წლების მერე კითხულობს ამ ნაწარმოებს. რომ გითხრათ სიმართლე, მე პირადად არანაირად არ შევაჩერებდი არჩილანს ასეთი სახის თხზულებებზე სასკოლო სახელმძღვანელოებში შესატანა და ბავშვებისათვის სარეკომენდაციო სიაშიეც არ შევიტანდი. იმიტომ მე მიმაჩნია, რომ ის მაინც უფრო დიდებისთვის გახლავთ დაწერილი, ვიდრე თავად ბავშვებისათვის. მაგრამ აი ამას ვერ ვიტყვით ეკატერინე გაბაშვილის შესანიშნავ მოთხრობაზე, მაგდანას ლურჯაზე. მაგდანას ლურჯას მიხედვით ფილმის გახლავთ მეთქი გადაღებული, წეღან მოგახსენეთ. აქაც ისევ ცხოველთან, ოჯახის მარჩენალ ცხოველთან ოჯახის წევრების დამოკიდებულება აღწერილია, როგორც წეღან გვინია გადაიჩეხაში, მაგრამ აქ უფრო ლამაზი და ნაკლებ ტრაგიკული ფორმებით.
Lurgea tavis droze, patara ciociori, virisa, bavșebma i povest, soplis bavșebma, dagdebuli u patronot, imitoro, imenahșirem, visa potreba și eci cu lurgea, gada agdo, pe gar gada ceva, și mșe visagan, da, da, globisagan, eseico, es viri misustebuli. Bavșebma muasulieres, gamukwebes, achames, da, tu ești armuit kinet, am lurgea, zalze, ceom subuha, șem de gamujah, schole, patra, sora, guici, sami, siga, eba. Lurgeam როგორ შეიძლება ოჯახი გაჭერებიდან ამოიყვანოს, მაგრამ ეკატერინე გაბაშვილი დაწურლებით აღწერს ბავშვებისა და ლურჯას ურთიერთობას და მეორე მხრივ ლურჯას როლს ამ ოჯახის გამოყვების საქმეში. ლურჯა მაგდანა, მქვრივმა მაგდანა ტრანსპორტად გამოიყენა, ასე ვთქვათ, და აკიდა მას თავისი ძე მაწონი. Magdana, mi-am ajuns negăcudat, calacș, ce am udiodat, scănetidan, acrita. Matos, titon conda pe ce brigadat aoli, sadskals, am simțit mistrevit, acum lucem și usbuca es șoroma. Scoate șoris, am nat armoeps, realul pacti das de bia, s-a putulat. Egate negabașului, irada titon de Magdana, sturme Magdana, dar cum de mastan, zedem, matos, nu vreau să urat Magdana's prototip, sara. Magram, ceva de tragismis elemente pe ce iau sunt erasne, dar mai și mai jiro de sat, am lurgea și am tot dar mu acest mere și am dec. Mizi n-am duili pe patrone, izme nașire, dar mu indome smist artmevas. Sa sa mafo și șeitans. Gans hadebas, tecșina ce ne bie, isa și neli, moludini, baușobisa, rogurdam taurdeba, sa sa martlo, varbune bentuara lurgeas. Magram s-a bednirot lurgea ojas argunes, ta motrobis, finali s-a cumaut bednieria. Magram, am să vedem pe filmze. Film și motrobis finali, gaflat, șețulili. Alba Dimitorul, regizor sunt o dagaim za prebina, si ujet e timp când am merg ideea ce ne bine erau de nu s-a martului o mepis s-a s-a martlo, imduros. Tumțaga, mi mașină cu ce îmi pirat mă gone basați de la matematic, da, vid codi rom. Mostaul obis, lepși, erter țabau și jurnal și, maus achit coli, Magdanas, uprosi, tu uprosi care și-o rezust atverget, uit, interviu. Imperiul ce este calbat, unii sac mod mă cuțe boli gahdat, sadgat, astfel mi-a chloe boli. Jurnalist m-a modzebnei, interviul ceaiț era, am filmat gada repastanda ca și rebita albat, mi-a mașină, ahel, nasta olim conec itua, magram cu sac mod activul atu itul obdi, da. Zalie ce am cea goneba și misi interviu, bolu și ghid, chivili, tahanișna, da, uprosorat, gaot, sebitru. Imagram o regisor marat, om și toală motro, ambis de asastroliu, lurgea cum ce un guargune, s-o da filme romnahe, armă meționau. Ai mașini mi-au acțiu pe curat greba imas, rom regisor mașe grebulat, da zaba situația atunci, rogurți kinoma o rebel de rogurți kitoale, cel kideu s-a cumat, ahal gazrdam, gahlit. E ca te negaba și umă, gurdi era o oră metchi, arți politica, de gansa pot avea că atât hras cu tiscale smoleneps, am mulene biședegat, istorii de ansmobili, iar un pirul din scolis, ertetimos, au le dai hupa, azahebis, șemusevis, trost, nu, es adgiliet, uba, am hrâu, s-a cumat, sishliani gahla, dai pirul din sishli, ca atât hras cu tiscale, dai hoara, pirul scolas, dar, da, მისხსონას მიუძღვნას სწორედ მოთხრობა ბაირახტ არი 22 ოქტომბრის მსხვერპლს უმანკო ანდრეას. ეს ანდრია პირველი სკოლის მოსწავლე იყო, რომელიც შემთხვევით აღმოჩნდა აი ამ ქუჩის ბატალიებში და დაიღუპა. Მაგრამ მე მაინც უფრო მეტ ყურადღებაში თქვენსაც შევაჩერებდი საგანგებოდ ბავშვებისათვის დაწერილ თხზულებებზე ხატაურა ჩემია, ქეთუნა და ჩიტი. აქ მინდა გითხრათ, რომ აქაც არის, რა თქმა უნდა, სოციალური მომენტები. Ჩადებული და უამისოდ ალბათ არ შეიძლება დრო იყოს ისეთი რომ ამაზე ყველა მწერალი ამახვილებდა ყურადღებას განსაკუთრებით კი ეკატერინე გაბაშვილი რომელიც ხალხოსნებს ენათესავებოდა თავისი იდეოლოგიით მაგრამ ეს მოთხრობები საკმაოდ საინტერესოა ნორჩი კითხველისათვის აი ძალიან მოკლედ რაც მინდოდა მე მეთქვა თქვენთვის ხალხოსანი მწერლების შესახებ ესენი არიან نيكოლო მოური და ეკატერინე გაბაშვილი ლექციის დაწყებისთანავე მოგახსენეთ, რომ ესენი არ არიან ის მწერლები,
რომლებმა დროის გამოცდას გაუძლეს და რომლებიც აი დღევანდელი მკითხველისათვის საინტერესო გახლავთ. მე ბავშვი მყავს მხედველობაში, ახალგაზრდა მკითხველი მყავს მხედველობაში, რა თქმა უნდა, თორე მოზრდილებისათვის იგი რა თქმა უნდა საინტერესო, ეს მწერლები რა თქმა უნდა საინტერესოდ წერდნენ. მაგრამ ამ მწერლების გამოტოვება, როდესაც ჩვენ საუბრობთ ქართულ საბავშვო ლიტერატურაზე, არაფრით არ შეიძლება, მეგობრებო, იმიტომ რომ მათ თავის დროზე საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანეს ქართული საღმაწვლო ლიტერატურის განვითარებაში. ადრეც მოგახსენეთ, რომ ათწლეულების მანძილზე გახდა ჩერჩეული მათი ტექსტები სასკოლო ქრესტომათიებისათვის, ასე რომ ქართული საღმაწვლო ლიტერატურის ისტორიაში ისინი რა თქმა უნდა ღირსეულ ადგილს იკავებენ. მე კიდევ მომეცი დღეს ამეთი დაგეს მშვიდობოდ, ამეთი დავამთავროთ დღევანდელი ჩვენი საუბარი ქართულ საღმაწვლო ლიტერატურაზე. რა შეეხება დავალებას, დავალებათ უბრალოდ გთხოვდით, რომ იქნებ წაგეკითხათ აი ის ტექსტები, რომლებზედაც ახლა ჩვენ საუბარი ჰქონდა. წაიკითხეთ დღევანდელი მკითხველის თვალით ერთი და გაანალიზეთ, რამდენად ჯდებიან ეს ტექსტები საბავშვო ლიტერატურისათვის აუცილებელ პარამეტრებში. მადლობას გეტყვით, რომ გიმისმედით. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.